ანა საავადმყოფოებით გითხარი. ანა საავადმყოფოებით. რამდენ ხალხი სინ? ეს ძენ ძეშმაკის ფეხები მოიცა? ეშმაკის ფეხები. ეს ის პრეზიდენტი. აი სადღაც იქ დროშა როქნია. ესა დროშა თუ ფიორ თუ დო. აი ეშმაკის ფეხი, აი გეც. დროშა. დროშა. წავედ ვიართ. კაცები დაზიანდნენ. მოკლედ დაჩიდნენ. ოო, რა უთ. ლიონ და ის. ჩინურები. ყოდი ჩინური. Would you like me to take a photo? Yeah? Okay.